ბავშვთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით სამედიცინო აქცია ჩატარდა გივიჟვანიას სახელობის პედიატრიის აკადემიურ კლინიკაში. აქციაში აფხაზეთიდან დევნილი ბავშვებიც მონაწილეობდნენ. მოზარდებს კონსულტაციებს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორები და მედიცინის აკადემიური დოქტორები უწევდნენ. Консультация чаутардат социалура дауцвелებს და მათ შორის აფხაზეთიდან დევნილ ბავშვებსაც. Консультациები чаутардат ძირითადად ყველა პროფილისა და სპეციალობის ექიმების ძირითადში ესენი იყვნენ სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორები და აკადემიური ხარისხის მქონე ექიმები. Гушин აფხაზეთიდან გადმოსულ გუდაუთის რაიონიდან გადმოსულ 3 წლის ბავშვს чаутарდა ამ კლინიკაში ოპერაცია. დღესდღეობით განყოფილებაში იმყოფება ეს ბავშვი და ვამზადებთ გასაწერად. ბევრი პაციენტები მოდიან მარტო ამ კლინიკაში, ჟვანიას სახელობის პედიატრიის აკადემიური კლინიკაში, პირველი საათისთვის 200-მდე პაციენტმა მოგვიდა. აქცია გაგრძელდება დღის ბოლომდე და ყველა მსურველი მიიღებს უფასო სამედიცინო დახმარებას. ღონისძიების მიზანია სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობის გაზრდა და ბავშვზე ზრუნვის მიმართულების გაძლიერება. პროგრამის ორგანიზატორია თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, გივიჟვანიას სახელობის პედიატრიის აკადემიური კლინიკა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა. Სამედიცინო აქცია საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგეენკოც ესწრებოდა. კლინიკამ გამოხატა კეთილინება მართლაც მისასალმებელი და ქართული პედიატრიის მართლაც წამყვანი პროფესორები ასევე უანგაროდ უსასყიდლოდ უტარებენ კონსულტაციებს ამ ბავშვებს და შემდგომ ნებისმიერ იმკვლევას რაც კი დაჭირდებათ კონსულტაციის შემდეგ.